ბატონ თენგიზ, გამარჯობათ, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა ვისაუბროთ წამლებზე რეფერენტული ფასების დაწესების შესახებ. ეს ინიციატივა ჯერ კიდევ წლის დასაწყისში გაჟღერდა და დღეს მთავრობის ხდომაზე ერთგვარად გადაწყვეტილებაც მიიღეს უკვე. Რომ დავიწყოთ საუბარი ერთგვარი განმარტებით, თუ რას გულისხმობს წამლებზე რეფერენტული ფასის დაწესება და როგორ გახდის ეს ცვლილება წამლებს უფრო მეტად ხელმისაწვდომს? საერთოდ მედიკამენტებზე რეგულირების რამოდენიმე მეთოდი არსებობს. ეს არის კომპლექსური სისტემური მიდგომა ფარმაცევტული ინდუსტრიის მიმართ. ერთ-ერთი მეთოდი, ეს გახლავთ, გარე რეფერენტული განფასება, რომელიც ერთ-ერთ სამართლიან მეთოდად არის მიჩნეული. რას გულისხმობს ეს გარე რეფერენტული განფასება? ევროპის ქვეყნები იღებენ 5, 10, ზოგჯერ 15 ქვეყნის მედიკამენტის საშუალო ფასს. მე დავუშვათ, ავიღოთ ანტიბიოტიკი და 5 ქვეყანაში, 10 ქვეყანაში რა ფასები აქვს ამ ანტიბიოტიკს, გამოიყვანენ საშუალო მაჩვენებელს და ამის ზემოთ მომატება არ ხდება ფასის. ეს მეთოდი კარგახანია, მოქმედებს ევროკავშირის ქვეყნებში და არამარტო ევროკავშირის ქვეყნებში, მინდა გითხრათ, აი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიც, კავკასიაში, კავკასიის რეგიონშიც, აზერბაიჯანში დაინერგა, ასევე ყაზახეთში დაინერგა. ასეთ ქვეყანაში, როგორიც არის საქართველო, უფრო ძვირი ის გარკვეული მედიკამენტი, ვიდრე დაუშვათ ისეთ დიდარ ქვეყნებში, განვითარებულ ქვეყნებში, როგორიც არის ევროპის ქვეყნები. არაფერს ლაპარაკობ ჩვენს მეზობლად თურქეთში, იქ შედარებით უფრო იაფი არის მედიკამენტები და ხშირად ქართულ მოსახლეობას უწევს ჩასვლა თურქეთში და მედიკამენტების იქ მიღება. ეს იმიტომ, რომ ესეთ გარე რეფერირება და ასევე სხვა რეგულირების მექანიზმები უკვე კარგახანია დანერგილი არის როგორც ევროპის ქვეყნებში, ასევე ჩვენს მეზობლად და აქვთ კარგი გამოცდილება ამ თვალსაზრისით. ჩვენ გვაქვს უამრავი კვლევები, რომლებიც ადასტურებენ, რომ საქართველოში ჯანდაცვის მთლიანად ხარჯებში, მედიკამენტებზე ხარჯები აჭარბებს 40%. ზოგიერთი კვლევით 50%-აც კი. წარმოიდგინეთ, 9/10 მეტი მიდის მხოლოდ მედიკამენტების ხარჯებზე. ესეთი პრაქტიკა, რომ შევადაროთ სხვა ქვეყნებს, არც და არც. ოეზდეს ქვეყნები, ანუ მაღალგანვითარებული ქვეყნები, იქ არის 12, მაქსიმუმ 15% მთლიან ხარჯებში მედიკამენტის ფასი. დაბალ შემოსავლიან ქვეყნებში, სადაც ჯანდაცვის სისტემა არ არის კარგად განვითარებული, იქაც 20% არ აჭარბებს. აი ჩვენთან არის ორმაგად, სამმაგად უფრო მეტი, ვიდრე აი ესეთ ქვეყნებში. ესეც მიმანიშნებელია, რომ ჩვენთან ფარმაცევტული ინდუსტრიის მხრივ გვაქვს პრობლემები არის. და ეს უმთავრესად განპირობებული არის, რომ რეგულირების მეთოდების არ დანერგვით და იმ გამოცდილების არ გაზიარებით, რაც უკვე კარხანია მოქმედებს ბევრ ქვეყნებში. საქართველოში საერთოდ ისეთი მდგომარეობა შეიქმნა, რომ უფრო მეტად ითვალისწინებენ ინტერესებს და არ ითვალისწინებენ თვითონ მოსახლეობის საჭიროებებს, ხარჯებს. თვითონ პარლამენტი წვეთს, ხომ, აი ამ რეფორმის საკითხებს და იმ პარლამენტშიც იქნება თუ სხვა ასოციაციები თუ წრეები ეწინააღმდეგებიან აი ამ განფასებას. და როდესაც ვეუბნებით, რომ თქვენ ხომ გსურთ ევროკავშირში შესვლა, თქვენ ეთანხმებით, რომ ქვეყანა მიდის ევროპის გზაზე და ამის მომხრეები ხართ, მაგრამ შინაარსობრივად თქვენი შეხედულებები აბსოლუტურად განსხვავდება იმას, რაც დაუშვათ ევროპის ქვეყნებში ხდება. და ეს არის სწორედ რეგულირება. ზოგიერთ პარტიას სახელიც ფიქრია ევროპულ, ხო? მაგრამ შინაარსით იქ ის, რაც დაუშვათ ევროპის ქვეყნებში საუკუნების განმავლობაში თუ ათწლეულების განმავლობაში დაინერგა,
იმის გამოცდილების გაზიერება არ ხდება და ერთი ასეთი გამოცდილება არის სწორედ მედიკამენტების რეგულირება. კონკრეტულად ეს რეფორმა, რაც არის რეფერენტული ფასის დადგენა წამლებზე, ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება დაეხმაროს, როგორ შეიძლება შეცვალოს ამ სიახლემ რეალობა ჩვენს ქვეყანაში. ამ ეტაპზე რა ინფორმაციაც არის ჩვენთვის ცნობილი, არის ის, რომ ექსპერტები მუშაობენ როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო დონის და პირველ ეტაპზე ქრონიკული და ონკოლოგიური დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებზე დაწესდება ეს რეფერენტული ფასი. სხვა ქვეყნების მაგალითი რომ გაგვიზიაროთ და რომელი იქნება, რომელი შეიძლება იყოს საქართველოზე ყველაზე შესაფერისი და ადეკვატური. ზოგიერთ ქვეყანაში, ყაზახეთში, როცა დაინერგა რეფერენტული სისტემა, თავდაპირველად იყო გარკვეული ხარვეზები ზოგიერთი მედიკამენტის შემოტანა ვეღარ მოხერხდა, ანუ დეფიციტი გახდა ზოგიერთი მედიკამენტის. ესეც გასაცვალისწინებელი, ეს არ არის რაღაც ძალიან იული გასაკეთებელი, იმიტომ რომ დაგას უკან მთელი ფარმაცევტული ინდუსტრია და ფარმაცევტული ინდუსტრიის ქცევებზეც არის დაკავშირებული, დამოკიდებული ამ რეფერენტული სისტემის კარგად ეფექტურად დანერგვა ქვეყანაში. თუმცა არსებობს კვლევები, აი ჩვენთან, ჩვენს მეზობლად იგივე აზერბაიჯანში, იგივე თურქეთში, სადაც ეს დაინერგა, რომ მოსაოდნელი არის 30-40%-ით მედიკამენტების ხარჯების შემცირება ამ რეფერენტული სისტემის დანერგვის შემდეგ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს მხოლოდ რეფერენტული სისტემა არ არის გადამწყვეტი. აქ სხვა პრობლემებიც გვაქვს. ჩვენ მივახსენეთ პირველად ჯანდაცვა და კიდევ სხვა პრობლემები არის. ეს მთავარი პრობლემა ასევე დაკავშირებული არის საქართველოში ჰოლდინგურ სისტემებთან, ანუ მეგულის ხო, როგორც ფარმაცევტული ინდუსტრია არის შემონტანი იმპორტირებული მედიკამენტების და იგივე ინდუსტრია ახდენს აფთიაქებში მის გაყიდვას და ამასთან მიმართებით არის გარკვეული სხვა მიდგომები, თუნდაც იგივე ევროპის ქვეყნებში, ან თუნდაც თურქეთში, რომ იქ ვინც იმპორტს აკეთებს მედიკამენტის, მისთვის შეზღუდულია აფთიაქების ქონა. ჩვენთან არის მხოლოდ დაუშვათ 3 თუ 4 აფთიაქი, ასე რომ ვთქვათ, ქვეყანაში. ასეთი არ არის, თურქეთში არის 1000-ობით აფთიაქი, რომელიც დამოუკიდებელი არის, რომელიც არ არის დაკავშირებული შემონტანთან, როდესაც შემოაქვს ეს მედიკამენტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არის სწორედ კონკურენცია აფთიაქებს შორის და აფთიაქები ერთმანეთში ახდენენ კონკურენტული ფასების დადებას და ეს გარკვეულწილად ხარჯების შეკავებასაც იწვევს. ეს ერთი. მეორეც, როცა ვლაპარაკობ ჰოლდინგურ საწარმოებზე, ჰოლდინგურ სქემებზე, ეს გახლავთ, როდესაც ფარმაცევტულ ინდუსტრიას აქვს თავისი საავადმყოფო და კიდევ უფრო მეტი აქვს თავისი სადაზღვო კომპანია. ეს ფაქტიურად არის ინტეგრირებული სქემები, სადაც არის მედიკამენტიც, არის დაფინანსებაც და არის მიწოდებაც. ეს მექანიზმი, სადაც დაფინანსება და მიწოდება ერთად არის ინტეგრირებული, ესეთი პრაქტიკები მსოფლიოში არის შეზღუდული. ასეთ პრაქტიკებს უწოდებენ არაეფექტურ პრაქტიკებს და მინდა ახსნას ძალიან მოპრექტურად, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ფარმაცევტულ კომპანიას შეუძლია დაავალდებოს იგივე თავისი საავადმყოფოს ექიმი, იმიტომ რომ მისი სტაფი არის, ხო, მისი თანამშრომელი არის ეს ექიმები, რომ გაყიდონ ის მედიკამენტი, რომელიც დაუშვათ მან შემოიტანა, და ეს იწვევს გარკვეულწილად ინტერესთა კონფლიქტს მიწოდებასა და დაფინანსებას შორის. კიდევ მეტიც, როდესაც დაუშვათ იგივე სადაზღვო კომპანიაც მის ხელშია, ანუ სადაზღვო კომპანიაც ჩართულია როგორც ფინანსური მექანიზმი აი ამ მედიკამენტების, ასე რომ ვთქვათ, გავრცელებაში, ხო? იგი თურქეთს აქვს თავისი ლაბორატორია, სადაც ხარისხობრივად ხდება მედიკამენტების შემოწმება. ჩვენთან დაიწერა რომ უკვე დაწყებული აქვს შენებლობა აი ამ შექმნა კლინიკური ლაბორატორიის ფარმაცევტული, სადაც მოხდება მედიკამენტების ხარისხობრივი შემოწმება და ეს კარგია რომ დაიწყება, იმიტომ რომ
ახალგაზრდა მდგომარეობაში ციარი რომ ჩვენ თუ მინდა რომ უფრო მეტი აქცენტი გაკეთდეს ჯენერიკებზე და არა ბრენდებზე, მაშინ თვითონ ეს ჯენერიკების შეფასება უნდა შეეძლოს ქვეყანას, თუ როგორი ეს ჯენერიკები და ხომ არ არის ეს დაუშვათ სხვა ქვეყნებიდან შემოსული, რომელშიც ისეთი ხარისხის არ იწარმოება. ამიტომ მნიშვნელოვანი აქ ხარისხის მომენტების, თუ როგორ მოახდენს სახელმწიფო ამ ჯენერიკების შეფასებას და ფაქტიურად შემოსვლას დიდი რაოდენობით ამ სამედიცინო ბაზარზე. ერთგვარად მცირე განმარტება რომ გავაკეთოთ მაყურებლების, ჩვენი მაყურებლისთვის, თუ რას ნიშნავს ჯენერიკი და ასევე რომ ვისაუბროთ იმ სხვა მეთოდების შესახებ, რამაც შეიძლება ხელი შეუწყოს მედიკამენტების ფასების გაიაფებას, როგორც ვიცით, რეფერენტულ ფას წინ უძღოდა 2022 წლის იანვარში საქართველოს მთავრობის განკარგულება, როდესაც თურქული მედიკამენტების ბაზარი გაიხსნა ერთგვარად და ამ რეფორმასაც როგორ შეაფასებდით აქვე ამ კითხვაში რომ გავაერთიანოთ? მედიკამენტი არის ორი სახის, ორიგინალი მედიკამენტი, რომელსაც მწარმოებელი გამოიგონებს და ეს არის როგორც ბრენდი, რომელიც ხადე უფრო ძვირია და გარკვეული წლების შემდეგ ხდება ამ ფორმულის გაყიდვა და უფრო მასიური წარმოება. აი ეს არის უკვე ჯენერიკები, რომელიც არაფრით არ განსხვავდება ბრენდებისაგან, იგივე ფორმულა არის, უბრალოდ იმ წარმოებელმა, ვინც გამოიგონეს მედიკამენტი, მან გარკვეული წლების შემდეგ გასცა ფორმულა და მიიღეს სხვა ფირმებმა, რომლებსაც აქვთ ამის ლიცენზირება, სერტიფიკატი, რომ აწარმოონ ეს ჯენერიკები, რომელიც შედარებით უფრო იაფი გახლავთ და მოსახლეობისათვის უფრო ხელმისაწვდომი. ამიტომაც არის, რომ იგივე ამერიკის შეერთებული შტატები იქნება თუ ევროპის ქვეყნებში ჯენერიკი მედიკამენტების გამოყენება, უტილიზაცია არის 50%-ზე მეტი. რატომ? იმიტომ რომ უფრო იაფი არის, მოსახლეობას არ აქვს ეჭვი ამ ჯენერიკების მიმართ, იმიტომ რომ არის სპეციალური ხარისხის შეფასებელი თითოეულ მედიკამენტზე და ენდობა მოსახლეობა აი ამ ჯენერიკებს, თუნდაც ეს არ არის ნაწარმოები აი ამ პირველი ორიგინალი, ვინც გამოიგონა ეს მედიკამენტი. მაგრამ ეს ენდობა მოიპოვა თვითონ სახელმწიფო აი ამ ხარისხის ინსტრუმენტების დანარჩენ, იგი GMP-ის სტანდარტები, რაც საყოველთაო ცნობილია და არის უფრო ენდობა მოსახლეობა აი ამ ჯენერიკებს. ჩვენთან ეს ასე არ ხდება. უფრო მეტად ბრენდები არის, ვიდრე ჯენერიკები. ახლა კიდევ რა შეიძლება ითქვას აი ამ რეგულირების მექანიზმთან მიმართებით? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გახლავთ ელექტრონული ჯანდაცვის დანერგვა საქართველოში, რომელსაც მერამდები წელია საუბრობენ, რა არის ეს ელექტრონული ჯანდაცვა. ყველაზე უფრო კარგი საშუალება მონიტორინგის, როგორც ექიმის ქცევის, ასევე თვითონ მედიკამენტებთან მიმართებით არის ელექტრონული ჯანდაცვა. იმიტომ რომ ძალიან ძნელია თუ არ არსებობს ქვეყანაში ელექტრონულად აღრიცხული მედიკამენტები, რომელიც გამოწერა და უბრალოდ ექიმმა, რომ ჩვენ რომ რეგულირებელმა, აი რეგულირების სააგენტომ, სხვა ინსტიტუტებმა მოახდინონ კონტროლი, მონიტორინგი, თუ რამდენს გამოსცეს და უბრალოდ ექიმი თითოეულ ავადმყოფზე მედიკამენტს. და ამის ძალიან კარგი საშუალება, ამის მონიტორინგის, არის სწორედ ელექტრონული ჯანდაცვა. მე მხედველობაში მაქვს პოლიპრაგმაზიის პრობლემა, რომელიც საქართველოში არის ძალიან გავრცელებული. ჩვენ ერთ რამოდენიმე კვლევა ჩატარდა ამასთან მიმართებით, როდესაც ერთ შემთხვევაზე, სადღაც 20-25% შემთხვევაში პაციენტი ღებულობდა 10 მედიკამენტზე მეტს. ეს არის პოლიპრაგმაზიის პრობლემა, ანუ როდესაც ჭარბი მედიკამენტების გამოცერა ხდება. ამის მონიტორინგი ყველაზე კარგად შეუძლია ელექტრონული ჯანდაცვის სისტემა, სადაც კარგად ჩანს ნათლად რომელი ექიმი გამოცეს უფრო ასეთ ბევრ მედიკამენტს თითოეულ შემთხვევაზე და ხდება მასზე რეაგირება, როგორც ეს ევროპის ქვეყნებში არის. არამარტო ეს რომ რამდენს გამოცეს, არამედ იმასაც იმის შემოწმაც ხდება, თუ
ხომ არ არის მხოლოდ ერთი ფარმაცევტული ინდუსტრიის მიერ წარმოებული მედიკამენტების გამოწერა თითოეულ ავანტობს. ანუ ამის სისტემური მონიტორინგი მიმდინარეობს. ესეც ერთ-ერთი გული გახლავთ ფარმაცევტული ინდუსტრიის რეგულირების და ძალიან კარგი მექანიზმი. რაც საქართველოში უნდა დაინერგოს და არის ამის ნაბიჯები, მაგრამ აი სულ ყოფილი სისტემი როგორც უნდა იყოს, ეს ჯერ კიდევ არ არის ელექტრონული ჯანდაცვის სისტემა. მინდა გითხრათ, რომ ეს ცხადი არის დადებითი, როცა თურქეთი შემოვიდა, უფრო ფართო შემოვიდა ქართულ ბაზარზე, ფარმაცევტულ ბაზარზე, მაგრამ თურქეთის გარდა ჩვენს ბაზარზე სხვა ქვეყნები 20-მდე ქვეყანა არის შემოსული. და ეს ძალიან კარგი მოხდა 2000-იან წლებში, როდესაც გახსნეს ბაზარი და ყველა ქვეყანა შეეძლო მედიკამენტების შემოტანა და ასევე ახლა უფრო მეტად გაიხსნა თურქეთისთვის ეს ბაზარი. ცხადი ამას აქვს თავისი დადებითი მხარე, მაგრამ ეს არ არის გადამწყვეტი, როგორც ასეთი, და მეც არ თვლი, რომ 60 და 80%-ამდე რომ შემცირდეს ასეთი ციფრები, მე არ გონია, რომ რეალობას შეესაბამება. ცხადია, მოხდა გარკვეული წილით შემცირება ფარჩევის, მაგრამ არა იმდენით, რომ რამდენიც, იმიტომ რომ ასე მხოლოდ ერთი ქვეყნის შემოსვლით 20 ქვეყანა შემოვიდა და იმას არ შეუმცირებია ასე და ახლა მხოლოდ თურქეთს არ შეუძლია ასეთი დიდი გავლენა იქონიოს, რომ ასე მკვეთრად შეამციროს მედიკამენტების ხარჯები. მე მეცაც გეტყვით, აქ ეს ძალიან დიდი საკითხი არის, შეიძლება ბევრი ვერ გვასწრო, მაგრამ ერთი მინდა კიდევ თქვა, რატომ არის უფრო იაფი თურქეთში მედიკამენტები. ეს ერთ-ერთი გამსაზრველი გახლავთ ეს ფაქტორი. ეს არის ის, რომ თურქეთში მოსახლეობის უმეტესი ნაწილისათვის გახლავთ მედიკამენტები ხელმისაწვდომი ამბულატორიულადაც, არამარტო ჰოსპიტალურად, არამედ ამბულატორიულად გამოწერს ექიმი მედიკამენტს, ის მისთვის ხელმისაწვდომი გახლავთ, მას შეუძლია აიღოს ეს მედიკამენტი ძალიან შეღავა თუ ფასებში. და ამ რატომ? ეს იმიტომ, რომ სახელმწიფო პროგრამა მოქმედებს და სახელმწიფო პროგრამა, როდესაც მოქმედებს, მაშინ თავრობა აი დიდ მასაზე, როდესაც არის ეს გათვლი, დიდ მოსახლეობის დიდ მასაზე გათვლი, დიდი რაოდენობით მედიკამენტებს გულისხმობს, როდესაც სახელმწიფო პროგრამაში შედის, თვითონ თავრობა ყიდულობს თავისი მოსახლეობისათვის ამ მედიკამენტს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელსაც ბევრი არ აანალიზებს, რომ რატომ არის შედარებით დაბალი ხარჯები თურქეთში. ეს ჩვენთან ასეთი არის მხოლოდ თიზზე ჩამოსასხული დაავადებები, რაც სახელმწიფო მაიო, ხო, თავის თავზე, ეს არის ეს არის კარდიოლოგიური დაავადებები, დიაბეტი და სხვა რამოდენიმე დაავადება, და ისიც მხოლოდ იმ ადამიანებისათვის, რომელიც არის დაუშვათ მაღალრისკიანი, ღარიბი ადამიანები, და სხვასთვის ეს არ ვრცელდება. ანუ ძალიან ვიწრო არის ის მედიკამენტები ჩამონათვალიც და მოსახლეობის რაოდენობაც, ვიზეთ სახელმწიფო პროგრამაში შედის მედიკამენტებით უზრუნველყოფა. და დანარჩენი ეს თვითონ მოსახლეობამ უნდა იყიდოს თავში ჯიბიდან, ხო? ასეთი არც ევროპის ქვეყნებშიც, ევროპის უფრო მეტი შედის ამბულატორული მედიკამენტების სახელმწიფო პროგრამაში. იგივე არის თურქეთში. თურქეთი ჯერდი თვითონ აწარმოებს, აგერ 63%-ზე უფრო მეტ მედიკამენტს თვითონ ქვეყანა აწარმოებს და თავრობა ყიდულობს. და როდესაც ყიდულობს თავრობა ასეთი დიდი რაოდენობით მედიკამენტს, მაშინ თავის თავად მცირდება ფასი, ხო? იმიტომ რომ თავრობა ეუბნება წარმოებას, რომ აი მე ყიდულობ დიდი რაოდენობით და ეს წარმოებელი მოდი შედარებით უფრო დაბალ ფასზე და ყიდის უფრო დაბალ ფასზე ამ მედიკამენტს. ასე რომ ეს არ გახლავთ, იცით, რაღაცა იმ მხოლოდ რეფერენტულით, მხოლოდ დაუშვათ თურქეთი რო შემოვიდა. ეს არ არის ცხადი, ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯები, ჩვენ ამაშიც დავიბიარეთ. მაგრამ არის სხვა ნაბიჯები, ეს არის ძალიან სისტემური პრობლემა. იგი პირველი ჯანდაცვის სისტემის ამოქმედების გარეშე ჩვენ არ გვექნება ასეთი ეფექტური მედიკამენტებთან მიმართებით. და არამარტო პირველი ჯანდაცვა, იგივე ხარისხის კონტროლი თითოეული მედიკამენტის, ელექტრონული ჯანდაცვის შემოღება და უამრავი სხვა გაფართოება სახელმწიფო პროგრამის ამბულატორიული მედიკამენტებთან მიმართებით, რომ ის მან სახელმწიფო უზრუნველყოს, რაც შეიძლება მეტი მედიკამენტები თავისი მოსახლეობისაც. როგორც ეს თურქეთი აკეთებს, ახლა ვიცი, რომ თურქეთი ცხადი უფრო მდიდარი ქვეყანაა, საქართველოს არ აქვს ისეთი უნება, რომ
ამბულატორიული მედიკამენტები უფრო მეტად გააფართოვოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უფრო მეტი გაფართოება შეიძლება იგივე არამარტო ღარიბებისათვის, არსაკოვანი ადამიანებისათვის, ქრონიკული ამკურნალობებისათვის. და ესეც არის, როგორც პროექტში წერია, რომ აი ქრონიკული ამკურნალობებისათვის გარკვეული მედიკამენტების ჩამონათვალი იზრდება და ყოველ წელს გაიზრდება, რაც აქვს აი საქართველოში, რაც განაცხადა ჯანდაცვის მინისტრმა, რომ ესეც არის, მაგრამ უფრო ფართო მოცვა არის საჭირო მედიკამენტების, რაც ასევე იმოქმედებს მედიკამენტების ხარჯების შემცირებას. მადლობა ბატონო თენგიზ თემის მიმოხილვისთვის. როგორც აღნიშნეთ, ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული ეფექტური ჯანდაცვის სისტემის მიღება და ვიმედოვნოთ, რომ ჩვენი მოსახლეობისთვის მალე იქნება ყოველივე ხელმისაწვდომი. მადლობა თქვენ.